ევროკავშირიდან დიდი ბრიტანეთის გასვლაზე ცოტა ხნის წინ საგანგებო პრესკონფერენცია დაასრულა გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის ლიდერმა სწორედ ნინო ბურჯანაძე ხსნის დღის ამბებს 4-ზე მე მას მივე სალმები დიდი მადლობა ქალბატონ ნინო რომ ხართ ჩვენთან ერთად თქვენ საგანგებო პრესკონფერენცია გამართეთ ცოტა ხნის წინ მე მაინტერესებს თქვენი შეფასება იმ ყველაფერთან დაკავშირებით რაზეც ახლა ჩვენ საუბრობდით ბრიტანეთის გასვლა ევროკავშირიდან და რას ნიშნავს ეს ჩვენი ქვეყნისთვის დიდი მადლობა ქალბატონო ინგა სტუდიაში მოწვევისთვის. მადლობა თქვენ რომ მონაწილეობდით. მე არ დავარქმევდი ამ საგანგებო პრესკონფერენციას, მაგრამ ნამდვილად საჭირო ჩავთვალეთ ჩვენ კომენტარების გაკეთება, იმიტომ რომ მართლაც ისტორიული მოვლენა მოხდა, ძალიან მნიშვნელოვანი. და ეს მოვლენა და გუშინდელი რეფერენდუმი შეცვლის არამხოლოდ დიდი ბრიტანეთის ხვალინდელ დღეს, არამედ ევროკავშირის და არამხოლოდ ევროკავშირის, მათ შორის იგივე სამეზობლო ქვეყნების, რომელშიც საქართველო შედის. ამ რეფერენდუმმა ინგა კიდევ ერთხელ დაადასტურა ის, რასაც მე არაერთგზის ვამბობდი და რასაც მუდმივად ვუსვამდი ხას. ოღონდ როგორც ჩანს, ჩემმა სტუდენტებმა კარგად არ მოისმინეს თავის დროზე ჩემი ლექციები, ის ადამიანები მყავს ხელოვნებაში, ვინც დღეს საქართველოს ხელისუფლებაში არიან. არ შეიძლება რომელიმე საერთაშორისო ორგანიზაციის წევრობა, თუნდაც ძალიან მიმზიდველი ორგანიზაციის წევრობა, იყოს ქვეყნის მთავარი მიზანი. ეს ეხება ჩვენს მიერ გაცხადებულ მიზნებს, რომ ესე ვთქვათ, საქართველოს მთავარი მიზანია ნატოს და ევროკავშირში გაწევრიანება. ქვეყნის მთავარი მიზანი უნდა იყოს ქვეყნის მთლიანობა, ქვეყნის სუვერენიტეტი, ქვეყნის დემოკრატიული განვითარება, ქვეყნის ეკონომიკური აღორძინება, მაგრამ არა რომელიმე ორგანიზაციის წევრობა, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ხა ჩვენ ევროკავშირთან ჩვენი ურთიერთობები არ უნდა გავაგრძელოთ. ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იქნა მიღებული. ეს გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, შეცვლის ევროკავშირის სამეზობლო პოლიტიკასაც, მათ შორის საქართველოსთან მიმართებაშიც. ძალიან ნაკლები დრო დარჩება დღეის შემდეგ ევროპას ისეთი ქვეყნებისათვის, როგორიც სამწუხაროდ ჩვენი ქვეყანა არის. და მე ვფიქრობ, რომ ეს განცხადებები უკვე გაკეთდა კიევშიც კი, ვიზა ლიბერალიზაციასაც ეს ძალიან სერიოზულ პრობლემებს შეუქმნა. ანუ აღარ ეცლება ევროკავშირს ახლა ჩვენთვის ამაზე საუბრობთ, როცა უკრაინის განცხადებებს გულისხმობთ, როცა ამბობთ, რომ ეს შეცვლის ევროკავშირის სამეზობლო ურთიერთობებს და ასე შემდეგ. ანუ შედეგი ჩვენთვის შეიძლება იყოს ეს? რომ აღარავის ეცალოს ახლა ჩვენთვის. რა თქმა უნდა, ინგა, იმიტომ რომ ახლა დააკვირდით, ნახეთ, ჯერ ერთი თავისთავად ბრიტანეთის გასვლის გადაწყვეტილება, ეს არის ძალიან დიდი რყევა ევროკავშირისათვის და ამას არ უარყოფს ევროკავშირის არც ერთი ლიდერი. გარდა ამისა, არსებობს პოლიტიკაში პროცესები, რომელსაც შეიძლება ჯაჭური რეაქცია მოყვეს, თუ ევროკავშირმა სასწრაფოდ უსწრაფესი და ძალიან რადიკალური ზომები არ მიიღო. აი უკვე გაკეთდა განცხადებები ჰოლანდიაში, იმასთან დაკავშირებით, რომ ჰოლანდიაშიც უნდა ჩატარდეს რეფერენდუმი ევროკავშირში ყოფნა არ ყოფნასთან დაკავშირებით. ასევე, ესე ვთქვათ, კეთდება სხვა ტიპის განცხადებები, იგივე ამავე ტიპის განცხადებები საფრანგეთში. მე ვთვლი, რომ ევროკავშირი დღეს ძალიან სერიოზული დილემის წინაშე დგას და ღმერთმა ხნას, რომ მას შეძლონ თავიანთი პრობლემების მოგვარება. ევროკავშირის პოლიტიკოსებმა უნდა შეძლონ ძალიან რადიკალური ზომების მიღება და მე ვთვლი, რომ ის, რაც ახლა მოხდა ბრიტანეთის შემთხვევაში, არის ძალიან ბევრი შეცდომის შედეგი, რომელიც დაშვებული იქნა ევროკავშირის კონკრეტულად იქნება ახსნათ, იმიტომ რომ აი როდესაც თქვენ მაგალითად საუბრობთ ახლა სავარაუდო განვითარებაზე უკვე პროცესების, ამ შემთხვევაში შეიძლება ძალიან ბევრი სკეპტიკოსის რაოდენობა, უფრო სწორედ სკეპტიკოსი ადამიანები ძალიან გაიზარდოს, მაგალითად თავისუფალი დემოკრატები ამბობენ, რომ რეფერენდუმის შედეგები ევროპისადმი სკეპტიკურად განწყობილი ადამიანების რაოდენობას გაზ ისო და იქნებ უფრო განმარტოთ წეღარაზეც საუბრობდით ახლა თქვენ. ანუ უარი ვთქვათ, უარი ვთქვათ ამ გზაზე, იმიტომ რომ ეს მოხდა? ანუ არ არის შედეგიანი ევროკავშირი, ესე შეიძლება გავიგოთ თქვენი განცხადებები, ქალბატონ ნინო? არა, ინგა, ეს ერთმნიშვნელოვნად საკითხის დასმა ნამდვილად არ შეიძლება. ხა მე მესმის, რომ თქვენ შეგნებულად ამძაფრებთ თემას. არა, არავინ არ ამბობს იმაზე, რომ ჩვენ ახლა ევროკავშირთან ურთიერთობა უნდა გავწყვიტოთ, ან ევროპულ ფასეულობებზე არ უნდა ვიზრუნოთ, მაგრამ ჯანსაღად უნდა მივუდგეთ ამ პროცესს და არც თავი არ უნდა მოვიტყუოთ და არც ხალხი. ჯანსაღი რას ნიშნავს ეს, რომ განმიმარტოთ თუ შეიძლება? ჯანსაღი ნიშნავს იმას, რომ ცრუ მოლოდინები არ უნდა შეუქმნა ხალხს. მე როცა ვამბობდი იმას, რომ ევროკავშირში საქართველო უახლოეს პერიოდში ვერ გაწევრიანდება,
თუნდაც იმიტომ, თავი რომ დავანებოთ საქართველოს მზაობას, რომ ევროპას აქვს ბოლო პერიოდში ძალიან სერიოზული პრობლემები და ახალი გაფართოებისთვის არ ცალია მეთქი, მაცხადებდნენ, რომ ქვეყნის მოღალატე ვარ და, ასე ვთქვათ, რუსეთის ინტერესების განმახორციელებელი. ახლა როგორ არის ბრიტანეთის მოსახლეობის 52% და ნახევარი ბრიტანეთის პოლიტიკური სპექტრი ასევე რუსეთის წისქულზე ასხამენ წყალს და პრორუსულები არიან? არა, რა თქმა უნდა, იცით, აი ესეთი პოლარიზება ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს. ქვეყანამ უნდა თქვას, რომ დიახ, ჩვენ რა თქმა უნდა გვინდა, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს ევროპული ტიპის სახელმწიფო. რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა ევროპულ სახელმწიფოებთან და ევროკავშირთან მჭიდრო ურთიერთობები და ძალიან ბევრი კარგი რამ გადმოსაღებია ევროკავშირიდან და ჩვენ ეს ურთიერთობები რა თქმა უნდა გავაგრძელოთ და არ უნდა შევწყვიტოთ, მაგრამ ნუ ვიტყუებთ თავს, ჩვენ ვერ გავხდებით ევროკავშირის წევრები უახლოეს ხანებში, იმიტომ რომ ასე თუ გაგრძელდა პროცესი და ევროპელმა პოლიტიკოსებმა რადიკალური ზომები თუ არ მიიღეს ევროპის გადასარჩენად, შეიძლება ევროკავშირი საერთოდ აღარ დარჩეს რამდენიმე წლის შემდეგ. და ჩვენ ნუ მოვატყუებთ ხალხს და ნუ შევუქმნით მათ ცრუ მოლოდინებს მეთქი. ეს ეხება როგორც ხელისუფლებას, ასევე ოპოზიციური სპექტრის ძალიან დიდ ნაწილს, რომლებიც პრაქტიკულად თავიანთ პოლიტიკურ კარიერას აგებდნენ იმაზე, რომ ქვეყნის მიზანი უნდა იყოს ევროკავშირში და ნატოში გაწევრიანება. მე კიდევ ამბობ, რომ ქვეყნის მიზანი უნდა იყოს ქვეყნის ევროპული ტიპის დემოკრატიად ჩამოყალიბება, ამავდროულად ძალიან სერიოზულად ქვეყნის ტრადიციების და ქვეყნის ფასეულობების შენარჩუნება და პირველ რიგში საკუთარი ქვეყნის ინტერესებზე ზრუნვა და თვითმიზანი არ შეიძლება იყოს სადმე და რომელიმე ორგანიზაციის. ხო, მაგრამ ქაბატო ნინო, ერთი კითხვა თუ შეიძლება, აი თქვენ წეღა მძანეთ იგივე უკრაინაში გაკეთებული განცხადებები, მაგალითად მე წავიკითხავ ახლა პოროშენკოს განცხადებას, მიუხედავად რეფერენდუმის შედეგებისა, პოროშენკოს მაინც აქვს იმედი, რომ ევროკავშირი რუსეთის წინააღმდეგ მიღებულ სანქციებს არ გადახედავს. ანუ რისი თქმა მსურს, იმიტომ რომ დიდმა ბრიტანეთმა დატოვა ევროკავშირი და რეფერენდუმის შედეგი დაიდო ასეთი, ამიტომ ჩვენ მომლოდინე ქვეყნებმა, ვინც ვდგევართ იგივე ვიზა ლიბერალიზაციის გზაზე, აღარანაირი იმედი აღარ უნდა გქონდეს ამის და თქვენ ამბობთ, რომ ეს ჩვენთვის ყოვლად უშედეგო იქნება, რომც მოგვანიჭონ ეს ვიზა ლიბერალიზაცია. მე შეიძლება კარგად ვერ გავიგე, მაგრამ და ესეთი რამე არსად ხო, არსად არ მithkwams მე, რომ ცუდი იქნება, ან უშედეგო იქნება, თუ ვიზა ლიბერალიზაციას მოგვანიჭებენ. მე უბრალოდ ვამბობ, რომ მე ვფიქრობ, რომ ვიზა ლიბერალიზაცია კიდევ უფრო დიდი ხნით გადაიდო და არ წლის ბოლოს არ იქნება, თორემ მე არ მithkwams, რომ ცუდი იქნება, თუ ვიზა ლიბერალიზაციას მოგვანიჭებენ, თუმცა მას აქვს გარკვეული მინუსებიც. თუ ჩვენი ქვეყნის დღევანდელ ეკონომიკურ მდგომარეობას გადავხედავთ და წარმოვიდგენთ, რამდენი ადამიანი შეიძლება წავიდეს ქვეყნიდან, განსაკუთრებით მოაზროვნე და ახალგაზრდა ადამიანი, მაგრამ თავისთავად ვიზა ლიბერალიზაციაში ცუდი არაფერი არ არის, მაგრამ მე ვამბობ, რომ ჩვენ ხალხს ვატყუებთ, იმიტომ რომ დღევანდელი ევროპული პრობლემების ფონზე ვიზა ლიბერალიზაცია კიდევ უფრო გადაიდება და ეს განაცხადა უკრაინის, ესე ვთქვათ, ვიცე-პრემიერმა. რაც შეეხება პოროშენკოს განცხადებას, პოროშენკო როგორც ჩანს მოწყვეტილია რეალობას, იმიტომ რომ უკვე ძალიან სერიოზულად დგას საკითხი რუსეთისათვის სანქციების ან მოხსნის ან შერბილების თაობაზე. თქვენ იცით, რომ გუშინ წინ საფრანგეთმა, იტალიამ და მესამე სახელმწიფო, უბრალოდ არ მახსოვს ბოდიშვილი ჩვენს სვენელს, დაბლოკეს რუსეთის სანქციების განხილვის საკითხი, ხოლო იტალიამ დღესაც პირდაპირ დააყენა საკითხი იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთ სანქციები ან უნდა მოეხსნას, ან სანქციები უნდა შერბილდეს. ასე რომ ესეც ჩვენთვის ძალიან ჭკუის სასწავლებელი გაკვეთილი არის. არავინ არ აყენებს საკუთარ ინტერესებზე მაღლა სხვა სახელმწიფოს ინტერესებს და რა თქმა უნდა, ევროპა ეხა ძალიან სერიოზულად იფიქრებს იმაზე, როგორ არ დაზარალდეს კიდევ უფრო ბრიტანეთის გადაწყვეტილების შემდეგ რუსეთის სანქციების გახანგრძლივებით, იმიტომ რომ რუსეთის ანუ ამითი მოიგებს რუსეთი, ქალბატონიო, ანუ რადგან სანქციებზე ვლაპარაკობ და ამბობთ, რომ ევროპა კიდევ უფრო მეტად იფიქრებს, როგორ არ დაზარალდეს რუსეთის სანქციების მიმართულებით, ანუ ამ ყველაფრით მოგებული რჩება რუსეთი? რა თქმა უნდა, ქალბატონო ინგა, ეს განცხადება სხვათაშორის გააკეთა. მე წუხელ გვიან ღამემდე კი არა, დილამდე ვადევნებდი თვალყურს ამ რეფერენდუმის შედეგებს და გამოხმაურებებს და რუსეთში ამერიკის ყოფილმა ელჩმა, ბატონმა მაიკლ მაკფოლმა გააკეთა დღეს დილით პირველი ოფიციალური განცხადებები, რომ გააკეთა რეფერენდუმის შედეგებზე. მაკფოლმა გააკეთა განცხადება,
რომ ეს არ არის პუტინის ბრალი, მაგრამ პუტინმა მოიგო. Ანუ არ დაუბრალებია ხა მაიკ მაკფოლს ბრიტანეთის მოსახლეობისთვის, რომ რუსეთის აგენტები ხართ და რუსეთმა მოგისყიდაო. რა თქმა უნდა, ევროპა ამით გარკვეულწილად დასუსტდა, მნიშვნელოვანწილად ძალიან და უფრო მეტად დაჭირდება ევროპას რუსეთი, ვიდრე შეიძლება აქამდე ჭირდებოდა. რადიკალურად იცვლება მსოფლიო პოლიტიკა და რადიკალურად იცვლება მსოფლიო პოლიტიკური, ესე ვთქვათ, ლანდშაფტი იმ გადაწყვეტილების შემდეგ, რომელიც იქნა მიღებული დიდი ბრიტანეთის მოსახლეობის მიერ და ეს არის აუცილებლად გასათვალისწინებელი და ჩვენ უნდა გვესმოდეს ძალიან კარგად, რომ ნებისმიერი ასეთი, ესე ვთქვათ, გადაწყვეტილებების შედეგები ჩვენზეც აისახება და ჩვენ უნდა გვესმოდეს ძალიან კარგად ის, რომ საქართველოს ყოველთვის უნდა იზრუნოს ინგა უპირველეს ყოვლისა საკუთარ ინტერესებზე და უფრო მეცაც გეტყვით, იცით, მე ხა შეიძლება ძალიან რადიკალური განცხადება გამომივიდეს, მაგრამ ის რაც დღეს ევროპაში ხდება და რა პრობლემების წინაშეც ევროპა დგას, ეს არის მნიშვნელოვანწილად იმის ბრალი, რომ ევროპამ საკუთარი ინტერესები გარკვეულწილად მეორე პლანზე გადაწია და თელრიგ საკითხებში, მოდი ვიტყვი პირდაპირ, ესე ვთქვათ, ამას, თელრიგ საკითხებში ევროპა და ევროპელი პოლიტიკოსები ამერიკის შეერთებული შტატების დანამატად გადაიქცნენ. მე არ მინდა იმის თქმა, რომ ამერიკას ევროპისთვის ცუდი უნდა, მაგრამ ევროპისაგან ამერიკა ძალიან შორს არის და ის რაც ევროპისთვის პრობლემაა, თუნდაც იგივე მიგრაციის პრობლემა. სრულიად გაუგებარი არის ამერიკის შეერთებული შტატებისათვის. ამიტომ ევროპელ პოლიტიკოსებს ძალიან სერიოზულად უნდა ეფიქრათ, ვიდრე მთელრიგ გადაწყვეტილებებს დაუჭერდნენ მხარს, მიუხედავად იმისა, რომ ეს მათი სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან მოდიოდა. დღეს რადიკალური ცვლილებებია ევროპაში განსახორციელებელი, ეს არის ფაქტი და თუ ამაზე ევროპელი პოლიტიკოსები თვალს დახუჭავენ ინგა, მაშინ სამწუხაროდ ევროკავშირი ნამდვილად დაიშლება, ეს აუცილებლად მოხდება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ უბრალოდ კონტექსტი, რომ სწორად იქნეს გაგებული, თუ ევროპელი პოლიტიკოსები თვალს დახუჭავენ დღეს არსებულ პრობლემებზე და არ გადადგამენ სწორ ნაბიჯებს ამ კრიზისიდან ევროკავშირის გამოსაყვანად. რა პრობლემებზე საუბრობთ? აბა იქნებ უფრო ხაზ გასმით რომ აგვიხსნათ, ქალბატონინო, თუ თვალს დახუჭავენ პრობლემები, რომელიც არის ევროპის ცალკეულ სახელმწიფოში. მიგრაციული კრიზისი, ინგა, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მძიმე კრიზისი, რომელმაც ევროპა დააყენა უზარმაზარი გამოცდის წინაშე, იმიტომ რომ ევროპა არ არის, ესე ვთქვათ, დიდი არის ძალიან, რა თქმა უნდა, მაგრამ არ არის ხო, ესე ვთქვათ, ჩარჩოების გარეშე. მასაც აქვს გარკვეული რესურსი, რა რესურსის მიგრანტების მიღება შეუძლია მას. ევროპა დადგა ამ უმძიმესი პრობლემის წინაშე და ერთ-ერთი გადაწყვეტილების მიზეზი, რაც ხა ჩვენ დავინახეთ დიდ ბრიტანეთში, არის მათ შორის იგივე მიგრაციული კრიზისი, იმიტომ რომ დიდი ბრიტანეთი გამოდიოდა კატეგორიულად წინააღმდეგი იმისა, რომ მიგრანტების მეტი ნაწილი შესულიყო ბრიტანეთში და ბრიტანეთის მოსახლეობამ დაინახა, რომ თუ ისინი ევროპაში იქნებიან და გაგრძელდება ეს, ესე ვთქვათ, უკონტროლო მიგრანტების მიღების პროცესი, ხვალდა ზეგ ბრიტანეთიც აღმოჩნდება ძალიან მძიმე მდგომარეობაში. ხა მეორე თემა, რამდენად სწორი იყო, ვთქვათ, ის რისკი, რომელზეც ბრიტანეთის პრემიერი. ხო, იმიტომ რომ შოტლანდიის რეფერენდუმი, მაგალითად, შოტლანდიის რეფერენდუმი არის საინტერესო თემა, როგორ შეიძლება უკვე რომ განვითარდეს. შოტლანდიის მოსახლეობის 56% ევროკავშირიდან გასვლის წინააღმდეგი იყო, ადგილობრივი უმრავლესობის პოზიციის გაუთვალისწინებლობა კი ახალი რეფერენდუმის დაძვრის პროცესს შესაძლებელია, ხელსაც შეუწყობს და დააჩქარებს, მაგალითად, იგივე ჩრდილოეთ ირლანდიის სიტუაცია. ანუ რისი თქმა სურს, ეს ყველაზე მეტად ასევე დააზარალებს თავად ბრიტანეთს, ალბათ, ხო? თქვენ ამას გულისხმობდით. რა თქმა უნდა, ბრიტანეთისთვის არ არის ინგა ეს მარტივი პროცესი, თუმცა შოტლანდიაში რეფერენდუმი უახლოესი წლების განმავლობაში ვერ ჩატარდება. ბრიტანეთის მოსახლეობა შოტლანდიელების ჩათვლით არიან კანონმორჩილი და კანონის პატივის მცემელი ადამიანები და მათ ძალიან კარგად იციან, რომ შოტლანდიის რეფერენდუმი უკვე ჩატარდა, მან გარკვეული შედეგი დადო, ანუ შოტლანდიის ინგლისში ბრიტანეთში დარჩენის თაობაზე და კანონმდებლობით განსაზღვრულია, რომ უახლოესი წლების განმავლობაში იმავე თემაზე ახალი რეფერენდუმი ვერ ჩატარდება. ანუ ამ შემთხვევაში მე გამოვრიცხავ უახლოეს პერიოდში შოტლანდიის მხრიდან რეფერენდუმის ჩატარებას.
Irlandia sunt dacă ușire bite, ha, zalian de talura, tara, argeri, bicahedurii, amitom, verget, uit, romraimi, arșemeșalos, magram bune brivia, ha, inglisit, gabot, bisinașet, gebat, hadia, imitom rom, zalian beurira, mitsuleba, matcurist, ha, visupali, uajro, bishalșe, ruleba, sunt dacă ușire bite, telirigi, halșe, ruleba, bismokmede, sunt dacă ușire bite, magram es gamot, uajro, romul sa, zimșem, schovași, tu britanetis. Politicuri elita, orat gamui reneps, შეიძლება გახდეს ბრიტანეთის კიდევ უფრო გაძლიერების საფუძველი, მაგრამ თუ რა თქმა უნდა შეცდომები იქნება დაშვებული, მაშინ შეიძლება ბრიტანეთის დიდი რისკი. Ქაბატო ნინო, და კიდევ ერთი კითხვა თუ შეიძლება. Რა თქმა უნდა, გადაწყვეტილების არის. Ქაბატო ნინო, ამ შემთხვევაში თქვენი აზრით როგორ უნდა მოიქცეს ქვეყნის ხელისუფლება, რომელიც შეიძლება ესე ვთქვა ჩვენ წუთი წუძე ველოდებით რა გადაწყვეტილება მიიღებენ ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით, სულია და ქართული ხელისუფლება ღია დაცხადებს საკუთარ საგარე ორიენტაციას. აქედან გამომდინარე, თქვენ როგორ ფიქრობთ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა არ აცდეს ამ გზას? მე მესმის თქვენი, თქვენ შეიძლება განსხვავებული პოზიცია გაქვთ, მაგრამ იმიტომ რომ არ დაზარალდეს ჩვენი ქვეყანა, თუნდაც ვიზა ლიბერალიზაციის კუთხით, როგორ უნდა იმოქმედოს ქვეყნის ხელისუფლება? Ara miarvici inga tkoen razian voptrom ganshovebuli pozitsia maqs tu tkoen laparakobt imaze rom kveqana unda gaxtes evropuli tipis demokratia zarmatebuli ekonomikit mashin me ara maq ganshovebuli khedva mets vtvli rom chveni kveqana unda gaxtes evropuli tipis demokratia dafudznebuli kartul tradiciul faseulobebze da unda iqos zlieri ekonomikurat im farglebshi ra farglebshi ts e shesadzlebelia chveni kveqnis khela sakhmtsiposatvis tumtsa me mudmivat vambop imas rom chveni kveqana verts demokratiuli verts ძლიერი, ვერც სუვერენული და ვერც განვითარებული ვერ იქნება, თუ პრობლემები არ მოგვარდა რუსეთთან და ეს აბსოლუტურად აუცილებელია და თქვენ ნახავთ ახლა რომ არა მარტო ესე ვთქვათ, მე ვისაუბრებ ამაზე უახლოეს ხანებში, როგორ გააქტიურდება ევროპელი პოლიტიკოსების ვიზიტები რუსეთში, როგორ გააქტიურდება ევროპული და რუსული ურთიერთობები და როგორი სერიოზული იქნება გარღვევა რუსულ-ევროპულ ურთიერთობებში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ეს უნდა გავითვალისწინოთ. ახლა რაც შეეხება რა უნდა ქნას საქართველოს ხელისუფლებამ, საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ ინგა უნდა მოვიდეს ხელისუფლება, რომლის მთავარი ამოცანაც ის კი არ იქნება, რომ ევროპელ ან ამერიკელ დიპლომატებს მოაწონოს თავი, არამედ საკუთარ ხალხს მოაწონოს თავი გაკეთებული საქმეებით და იფიქროს საქართველოს მომავალზე. საქართველოს ხელისუფლებამ ახლა ძალიან სერიოზულად უნდა იფიქროს იმაზე, რომ რა თქმა უნდა, მე ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში, რომ ვიზა ლიბერალიზაცია უახლოეს ხანებში არ იქნება. საქართველოს ხელისუფლებამ უნდა იფიქროს იმაზე, როგორ განვითარდება ევროპული კავშირის მომავალი და რამ შეიძლება ამაზე აქედან გამოგავლენა მოახდინოს ჩვენს სახელმწიფოზე და როგორ უნდა ვიმოქმედოთ ჩვენ ისე, რომ ჩვენი სახელმწიფოს ინტერესები არ შეილახოს, ჩვენი ხალხი თავს გრძნობდეს მშვიდად, სტაბილურად, ჩვენს ხალხს ქონდეს ელემენტარულად სამუშაო, ჩვენს ხალხს ქონდეს ელემენტარული შემოსავალი. აი ამაზე უნდა იფიქროს დღეს საქართველოს ხელისუფლებამ და ევროკავშირის პოლიტიკოსები იმედია მაინც მიხედავენ ევროკავშირს და ჩვენ ვიფიქროთ ჩვენ თავზე და ვიფიქროთ ის, რა დოზით უნდა გამოვიყენოთ ჩვენი ურთიერთობა ნატოსთან, რა დოზით უნდა გამოვიყენოთ ჩვენი ურთიერთობა ევროკავშირთან, როგორ უნდა დავალაგოთ ურთიერთობები რუსეთთან და დავანებოთ ყალბ მოლოდინებს თავი და რაც მთავარია, იქნებ ის, რაც ახლა ევროკავშირში და ბრიტანეთში მოხდა, გარკვეულწილად გახდეს გარკვეული მაგალითი მაინც იმ ადამიანებისათვის საქართველოში, ვისაც უნდა რომ თავი დააღწიოს კლიშეებს და სწორად იაზროვნოს. მადლობა ქალბატონო. სამუდამოდ მიხვდნენ ჩვენი ადამიანები, რომ არ შეიძლება რადიკალურად, ესე ვთქვათ, არ მიიღო ის განსხვავებული აზრი, რომელიც შენ არ მოგწონს და ანალიზიც კი არ გააკეთო ასეთი აზრი. მადლობა. ამ შემთხვევაში ჩვენ კატაკლიზმებისგან თავს დავიცავთ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი ნინო ბურჯანაძე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში.